მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი ლექცია წარმოადგენს სალექციო კურსის საბანკო საქმე და საფინანსო ინსტიტუტების მეორე ლექციას მონეტარული პოლიტიკა და კომერციული ბანკების რეგულირება. დღეს ჩვენ შევეხებით მონეტარული პოლიტიკის, როგორც ფულად საკრედიტო პოლიტიკის განხორციელების პროცესს და კომერციული ბანკების რეგულირებას. წინა ლექციაში ჩვენ ძალიან ზედაპირულად მიმოვიხილეთ ეს საკითხები, ზოგადად როცა შევეხეთ ფინანსურ სისტემას. Ну, ახლა თითოეულ მათგანზე უფრო დაწვრილებით გვექნება საუბარი და გვექნება წარმოდგენილი, თუ რას ნიშნავს ეს მონეტარული პოლიტიკა, რა მიზანი აქვს მას, როგორ ახორციელებს ამ ცენტრალური ბანკი, ანუ სახელმწიფო როგორ უჭერს მას მხარ და როგორ ხდება ზოგადად საფინანსო სექტორის რეგულირება. როგორც წინა ლექციიდან გვახსოვს, ცენტრალური ბანკი წარმოადგენს რგოლს მთელს ფინანსურ სისტემაში, რომელიც ფაქტურად დგას ზედა დონეზე, ახორციელებს ძირითად პოლიტიკას ფულად საკრედიტო სისტემაში და წარმოადგენს მარეგულირებელ ერთეულს ქვედა დონეზე მდგომის საფინანსო და საბანკო და არასაბანკო სხვა საფინანსო ინსტიტუტებისა. მონეტარული პოლიტიკა, იგივე ფულად საკრედიტო პოლიტიკა, რომელიც გააჩნია ქვეყანას, არის განხორციელებული სწორედ ცენტრალური ბანკების მიერ და მათი ერთ-ერთი წამყვანი ფუნქციაა სწორედ მისი განხორციელება. მონეტარული პოლიტიკის ზოგადად ძირითადი მიზანია უზრუნველყოს ქვეყანაში სტაბილურად ქვეყნის ეკონომიკური ზრდა, ფინანსური სტაბილურობა, აუცილებელი ასევე უზრუნველყოს ფასების სტაბილიზაცია და ინფლაციის ზომიერი ტემპის შენარჩუნება. როგორც ვთქვით, კომერციული ბანკები მთელ ფინანსურ სისტემაში და არასაბანკო დაწესებულებები საკმაოდ დიდ როლს ასრულებენ. მონეტარული პოლიტიკის ნაწილი, რასაკურველია, მათ მიერ შექმნილი ფულადი მასის მოძრაობის რეგულირებაც არის, თუმცა ეს არ ეხება მხოლოდ კომერციულ ბანკებს, ზოგადად მთლიან საფინანსო სისტემაზე აქ საუბარი, მთელ სისტემაში სწორედ რეგულაციას ახორციელებს ცენტრალური ბანკი. რა ინსტრუმენტები არსებობს იმისთვის, რომ განვახორციელოთ ეს მონეტარული პოლიტიკა, როგორი არის მსოფლიო პრაქტიკა ამასთან დაკავშირებით? გვაქვს სამი ძირითადი ინსტრუმენტი ფულად საკრედიტო პოლიტიკის განხორციელებისა. ეს არის მინიმალური რეზერვი, ეს არის ოპერაციები ღია ბაზარზე და ეს არის დისკონტური განაკვეთი. შევეხოთ თითოეულ მათგანს დაწვრილებით. მინიმალური რეზერვი, როგორც ვისაუბრეთ, ეს არის დადგენილი სარეზერვო მოთხოვნა კომერციული ბანკების მიმართ, რომელთაც ცენტრალურ ბანკს შეუძლია გავლენა იქონიოს ბანკების მიერ დაკრედიტების მოცულობაზე და საპროცენტო განაკვეთებზე. ასევე უცხოური ვალუტით მოზიდული სახსრებისთვის სარეზერვო მოთხოვნა შეიძლება გამოყენებული იქნას, როგორც უცხოური ვალუტის სესხების საპროცენტო განაკვეთებზე ზემოქმედების საშუალებად. მაგალითად, ავიღოთ, რომ სარეზერვო მოთხოვნის ზრდა აძვირებს ბანკებისთვის რესურსის მოზიდვის ხარჯებს, რაც შესაბამისად იწვევს გაცემული უცხოური ვალუტის სესხებზე საპროცენტო განაკვეთების ზრდას. ანუ აქ იკვეთება ორი ძირითადი მიმართულება, როგორც მთლიანად ფულის მასის რაოდენობის ბაზე გავლენა, ასევე გავლენა ცალკეული ვალუტების, როგორც ეროვნული, ასევე უცხოური ვალუტების მიხედვით. ბუნებრივია, ცენტრალური ბანკი აუცილებლად ადგენს კონკრეტულ სარეზერვო მოთხოვნას განსხვავებულად ეროვნული ვალუტისა და უცხოური ვალუტის მიმართებაში. თუმცა შეიძლება რაღაც პერიოდში ეს მიდგომა იყოს ორივე მიმართულებით ერთნაირი, თუმცა როგორც წესი ეს დგება განსხვავებულად, რადგან ეროვნული ვალუტის მასის რაოდენობას სხვა ტიპის კონტროლი ჭირდება, უცხოური ვალუტის მასის რაოდენობა სხვა ტიპის კონტროლი ჭირდება. ჩვენ მინდა შევეხოთ იმას, რომ მინიმალური რეზერვი, ეს არის დეპონირებულ თანხებზე არსებული სავალდებულო რეზერვი, რომელსაც ბანკები ანთავსებენ ცენტრალურ ბანკში ან რაღაც სარეზერვო ანგარიშებზე. ანუ თუ ჩვენ როგორც კომერციული ბანკი მოვიზიდავთ დოლარს, ყოველ დოლარზე გვჭირდება მინიმალური რეზერვის განაკვეთის განთავსება ხელუხლებლად ფაქტიურად, რომლის გამოყენებაც არ შეგვიძლია. თუ ეს არის 10%-ის ოდენობით, ყოველ დოლარზე 10 ცენტი იქნება ჩვენთვის ის ფონდი, რომელსაც სამწუხაროდ ვერ გამოვიყენებთ რესურსების გასაცემად. ძალიან მარტივია, რაც უფრო მაღალია ეს რეზერვი, მით უფრო ნაკლები რჩება კომერციულ ბანკს მიმოქცევაში ფულადი მასების გაშვებისა, რაც უფრო მეტია ეს, რაც უფრო ნაკლებია ეს რეზერვი უკაცრავად, მით უფრო მეტი რჩება. შესაბამისად,
მთელი ხარჯი, რომელიც აქვს ამ მთლიანი ფულის მოზიდვას, ჩვენ ვიცით, რომ კომერციული ბანკები ან ნებისმიერი ინსტიტუტები რესურსებს მოიზიდავენ კონკრეტული ხარჯის საფასურად, ხო, უფასო არაფერი არ არის თანამედროვე საბაზრო ეკონომიკაში, მითუმეტეს არ არის ფული, რადგან ანუ დროში ფულის ღირებულება საკმაოდ კარგად გაზომვადი საკითხია, შესაბამისად ნებისმიერ ტიპის ხარჯი უნდა იქნას გათვალისწინებული ფულის მასების მოცდენის შემთხვევაში. ამიტომ თუ ჩვენ 10%, როგორც ვთქვით, 10 ცენტი განვათავსებთ ცენტრალური ბანკის ანგარიშში, ჩვენ დაგვრჩა 90 ცენტი, რომელმაც უნდა იტვირთოს ფაქტიურად 1 დოლარის მოზიდვის ხარჯი, ასევე უნდა იტვირთოს ბუნებრივია საოპერაციო და არასაოპერაციო ხარჯები, ასევე მოგების მარჟა და რისკის პრემიუმი, რომელიც ლითაც ზოგადად საპროცენტო განაკვეთი ფორმირდება. ამიტომ ძალიან მარტივად მივდივართ იმ თეორიამდე, რომ თუ ჩვენ გვაქვს მაღალი სარეზერვო მოთხოვნა, ამ შემთხვევაში გვაქვს მაღალხარჯიანი რესურსი და შესაბამისად მცირე ფულადი მასა მიმოქცევაში, თუ გვაქვს დაბალი სარეზერვო მოთხოვნა, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს შედარებით იაფი რესურსი და უფრო მეტი საშუალება, რომ მიმოქცევაში გავუსვათ დიდი ოდენობის ფული. ამიტომ ეს არის ყველაზე მარტივი და გავრცელებული საშუალება. ნებისმიერი ცენტრალური ბანკი და სახელმწიფო ამ ინსტრუმენტს საკმაოდ კარგად იყენებს. მათ შორის საქართველოში დასაკურველია, საქართველოს ეროვნული ბანკი ახორციელებს მინიმალური რეზერვის დადგენას. მოგვიანებით ვსაუბრებთ საქართველოში როგორ ხდება ეს პროცესები. გადავიდეთ შემდეგ ინსტრუმენტზე, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია. ეს არის ოპერაციები ღია ბაზარზე, რომელიც შეეხება ფასიანი ქაღალდების ყიდვა გაყიდვას. ну ბუნებრივია გამნერე იქიდან, რომ ფასიანი ქაღალდების ოპერაციები ძალიან დიდი ნაწილი დღემდე და თავიდანვე ხორციელდებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, სწორედ პირად იქ გამოიყენეს ეს ინსტრუმენტი და არც არის ეს გასაკვირი, შესაბამისად საკმაოდ კარგად არის ეს მიმართულება განვითარებული ამ ქვეყანაში, შესაბამისად აქტიურად იყენებენ ამ ინსტრუმენტს ფულათა კრედიტო პოლიტიკაში. თუმცა ხა ვერ ვიტყვით, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში არც ისე კარგად გვაქვს ფასიანი ქაღალდების ბაზარი განვითარებული, ოპერაციები ღია ბაზარზე საკმაოდ აქტუალურია, როგორც ინსტრუმენტი აქტიურად გამოიყენება და წარმოადგენს პოლიტიკის ერთ-ერთ განხორციელებას, ამ ფულათა კრედიტო პოლიტიკის განხორციელებას ერთ-ერთ კარგ და მძლავრ მეთოდს. ოპერაციები ღია ბაზარზე წარმოადგენს მონეტარული პოლიტიკის ერთ-ერთ ინსტრუმენტს, რომლის საშუალებითაც არაპირდაპირი გზით ხდება მოკლევადიანი საპროცენტო განაკვეთებზე ზეგავლენის მოხდენა ფასიანი ქაღალდების ყიდვა გაყიდვით. აღნიშნული ოპერაციები ძირითადად გამოიყენება ცენტრალური ბანკის სადეპოზიტო და სერტიფიკატები, ასევე მთავრობის სახაზინო ვალდებულებები, სხვა სახაზინო ობლიგაციები ან სახელმწიფო ობლიგაციები. ფასიანი ქაღალდების გაყიდვა საშუალებას აძლევს ცენტრალურ ბანკს ამოიღოს საშუალოვადიანი ჭარბი ლიკვიდური სახსრები საბანკო სისტემიდან. ჩვენ შემთხვევაში საქართველოს საკმაოდ აქტიურად გამოიყენება სწორედ სახაზინო ვალდებულებები მოკლევადიანი, რომელსაც გამოსცემს ფინანსთა სამინისტრო, ასევე გამოიყენება ობლიგაციები. როგორ შეიძლება ეს მარტივად აღვიქვათ პროცესში? საკმაოდ მარტივად შეიძლება, როდესაც კომერციული ბანკი მიმოქცევაში არსებობს საკმაოდ დიდი რაოდენობის ჭარბი მასები, სწორედ ამ დროს ცენტრალური ბანკები ახორციელებენ ამ მასების შემცირებას. ისინი გამოუშვებენ რა, ანუ ახორცილებენ რა ემისიას ამ ტიპის ფასიანი ქაღალდებით. ფიზიკური, იურიდიული თუ ფინანსური სექტორის სხვა წარმომადგენლები გარდა კომერციული ბანკებისა შეისყიდიან ასეთი ტიპის ფასიან ქაღალდებს, რის საფუძველზეც ხდება მიმოქცევაში ფულადი მასის რაოდენობის შემცირება. როცა საჭირო გახდება ცენტრალური ბანკი ან სახელმწიფო გადაწყვეტს ფულადი მასის რაოდენობის ზრდას მიმოქცევაში, ახორციელებს მათ გამოსყიდვას. ბუნებრივია, ეს ფასიანი ქაღალდების გააჩნიათ თავის სარგებელი, შეიძლება მათ ჰქონდეთ სარგებლის სახით არასაპროცენტო განაკვეთი, არამედ სხვაობა ნომინალურ და რეალურ ღირებულებას შორის, ანუ გამოსასყიდ ღირებულებასა და საემისიო ღირებულებას შორის.
ამიტომ ეს ამ სხვაობის საფუძველზე, ანუ ამ მოგების საფუძველზე ხდება ფაქტიურად კომერციალიზაცია ამ პროცესის. ბუნებრივია, რაც უფრო დიდი ოდენობის კარგი პირობების ფასიანი ქაღალდები გამოვა ბაზარზე, მით უფრო მაღალი იქნება ინტერესი და შესაბამისად მეტი ფულადი მასა ამოვა მიმოქცევიდან. Ну, როცა მოხდება მათი გამოსყიდვა, ბუნებრივია ეს მასა ჩაბრუნდება მიმოქცევაში. Შევეხოთ მესამე უკეთრად. Შევეხოთ მესამე ინსტრუმენტს, როგორიც არის დისკონტური, ანუ რეფინანსირების განაკვეთი, რომელიც წარმოადგენს ბანკთა შორის დაფინანსების ერთ-ერთ კარგ წყაროს. ცენტრალური ბანკი ამ შემთხვევაში გვევლინება როგორც ეროვნული ვალუტის ბაზარზე ერთ მოკლევადიან ლიკვიდობის ერთადერთი მიმწოდებელი ფაქტი, რომ თამდან მას აქვს საშუალება სწორედ ამ ინსტრუმენტით მიაღწიოს სასურველ საპროცენტო განაკვეთს. აქ ზუსტად იგივე პროცესია, რაც უფრო დაბალია ცენტრალური ბანკის მიერ დაკრედიტებული პროცესების ხარჯი, ასე რომ ვთქვათ, ანუ რაც უფრო იაფია ეს სესხები, მით უფრო მაღალია მათზე მოთხოვნა, მით უფრო ეძლევა საშუალება კომერციულ ბანკებს მოახდინონ თანხების შედარებით დაბალ რესურსში მიღება და მათი მიმოქცევაში გაცემა, ასევე რაც უფრო მაღალია ეს რეფინანსირების, ანუ დისკონტური განაკვეთი, შესაბამისად მით უფრო იზრდება რესურსის ხარჯი, მით უფრო მცირდება ფულის მასა მიმოქცევაში და ამიტომ ძალიან მარტივად რეგულირდება ეს საკითხი. ზოგადად ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ რისგან შედგება ფულადი მასა, რა არის ფულადი აგრეგატები. ჩვენ ვთქვით, რომ ფულის მასა არის მიმოქცევაში არსებული ფულის რაოდენობა, თუმცა ძალიან განსხვავებულია ის, რომ ჩვენ დღეს ფულს აგვქვავთ ბანკნოტების, რაღაც პლასტიკური ბარათების სახით, თუმცა ფულის მასა შედის არა მარტო ესეთი ტიპის ფულადი აგრეგატები. ფულის მასაში ასევე შედის ისეთი ტიპის ფულადი აგრეგატები, როგორც არის ფასიანი ქაღალდები და ასევე ანაბრები. კონკრეტულად შევეხოთ, რისგან შედგება მთლიანად ეს ფულის მასა. ფულის მასა შედგება სამი ძირითადი ფულადი აგრეგატებისგან, ეს არის M1, M2, M3. მათი განსხვავება არის მხოლოდ დროში ხელმისაწვდომობა ამ ფულად აგრეგატებზე. M1-ში შედის ქაღალდის ფული და მიმდინარე ანაბრები, ასევე აქ შედის პლასტიკურ ბარათებზე რიცხვი თანხა. ანუ შედის ისეთი ტიპის ფულადი რესურსი, რომლის ხელმისაწვდომობაც ჩვენ გვაქვს საკმაოდ მარტივი. შემდეგი არის M2 აგრეგატი, რომელშიც შედის M1 აგრეგატი და დამატებით ემატება მას ვადიანი ანაბრები. როგორც ვთქვით, ვადიანი ანაბარი წარმოადგენს დეპოზიტს, რომლის საფუძველზეც მეანაბრეს აქვს ხელშეკრულება დადებული ბანკთან კონკრეტული ვადით. ამ ვადის განმავლობაში საკუთარი რესურსის ამ დეპოზიტის გამოყენების უფლება მას არ აქვს. ნუ ბუნებრივია, იქ ხელშეკრულებაზე დამოკიდებული შეიძლება იყოს ჩადებული პუნქტები, რის საფუძველზეც აქვს უფლება დაარღვიოს მეანაბრეს ამ ეს ხელშეკრულება, თუმცა ჩვენ ხელშეკრულების ფარგლებით ვიხელმძღვანელოთ. შესაბამისად მისი ხელმისაწვდომობა დროში არის გაწელილი ყველა ვარიანტში. ამიტომ M1-თან შედარებით M2 უკვე M2-ში უკვე წარმოადგენს ისეთი ტიპის ფულადი რესურსი, რომლის ხელმისაწვდომობაც არც ისე სწრაფია, ასე რომ ვთქვათ. M3-ში უკვე შედის M2 აგრეგატები, ასევე შედის დიდი მოცულობის ვადიანი ანაბრები და სახელმწიფო ფასიანი ქაღალდები. Ну, რამდენად გასაკვირთა უნდა იყოს, სახელმწიფო ფასიანი ქაღალდები წარმოადგენენ ერთ-ერთ მაღალი ფაქტორად ფულს გატოლებული ლიკვიდობის მქონე აგრეგატებს, ამიტომ ის ფაქტორად ფულადი მასის განუყოფელი ნაწილია განვითარებულ ქვეყნებში.